ბევრი რა წერა და კარგი არის მისი აუ, მაგარი სახლი არის. და იმენა პამ. ერთი დაატაკე, როგორ მოკვდა? მოკვდა. მოტკდა. რა ხდება რა? რა ხდება? მე ამის ხმა მიყვარს რომ გატეხავ მაგის ხმა გატყდება. ფანჯრებს აკეთებ? ამჟამად ქვებით აფანჯრებს. ქვებით რა აფანჯრები? ნუ, ნაი სახლი, როგორ უნდა ის სახლების გაკეთება რა. აი ესეთი უნდა იყოს მართლა სახლი. აუ, რა ხმა. რა ერთი ხმა იყო? ერთი კიდე მოდი ეხა. არა, ზოგიერთს დაშავებ. ესეც ეს მეგობრებო, ეხლა გავაკეთოთ გარდა აივა, აუზი, აივანი კი არა. აივანი რაღა იყო. აუზი. მაგრამ მოდი კვარცის ბლოკით გავაკეთე. კვარცის ბლოკით ძალიან კვარცის ბლოკით, კი ვიცი. ერთ წუთი, არა, ბლოკებში გადადი და ბლოკებში არის კვარცის ბლოკები. კვარცი, ეგ არ არის კვარცი, ეგ თოვლია. კვარც ბლოკ. არა, ეს კვარცი კაცო. კვარცის ბლოკია. თუ ესა? ეგ აი ეს აირონ ბლოკია. ეს არ არის. აი ეს არის მგონი კვარცის ბლოკი? არა, არა, ეს არის. ეს არის კვარცის ბლოკი. ეს არის კვარცის ბლოკი, კვარც ბლოკ. კვარცის ბლოკი. ეს მაგრამ თოვლი არის. არ არის ბიჭო თოვლი. აი, მოდი გავათენოთ კომანდებით. კომანდებით რა. აუ ზომბები ახლა შეგიძებდნენ რო არ გვქონდეს კომანდები ჩართული. დიდი აუზი არ გავაკეთებთ ხო? ჯიმინა ჩავარდი. არა. ეს პატარა? არა ბიჭო, მოწოდე. აი რა გავაკეთე ახლა? ე, ავტომატიკ. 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 რატო? კიდე კაი რომ მალე ამოვაშენებ ამას. აა, გამიდე, აშვიათად. ბევრი რომ არ აქვს ეს წვალება მაინც. მოდი მეგობრებო, გავთიშავთ ვიდეოს, ანუ დავაპაუზებთ და რომ გავაკეთებთ. ამოშენების დროს დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, ძლივს დავასრულეთ. ეხლა ამოშენებ ამოშენება უნდა გაჩვენოთ. აუ, იმენა კიდე 10 წუთი ვაკეთებდით. აუ, რა ტანჯვა იყო არა? არა. ესეც ესე. კვარცის ბლოკები. მამას მირჩევნია PUBG-ში რომ მე ამიღო კაცო. აბა ვიდეო. მეგობრებო, აუცილებლად გადავიღებთ PUBG-ს ვიდეოს, ოღონდ ამჯერად რუმი როცა გვექნება, რუმს ვითამაშებთ. მე და ლუკა. ოღონდ ის ვიდეო დაიდება სხვა YouTube-ზე. დიახ. ეს არხი იმათი არ არის, ეს ჩემი მარტო ჩემი მარტო ამისი არხი არის. ანუ უბრალოდ მე ამის ვიდეოებს ვესწრები რა. რომ რაღაცეებს ანუ შევამოწმე არა. ანუ ისე ვესწრები რა. უნდა და ესწრება. მას მერწყალი მე ჩემს ზომიერად. ზომიერად ყოვლის ხმას ჩასხმა ძალიან ძნელია. აბა. ზომიერად უნდა ჩაასხა და რა ვიცი რა ვიცი. ვიცი, მე ყველა გვერდზე უნდა ჩაასხა წყალი. მეგობრებო, სახლის გარემონტებას დავიწყებთ შემდეგ ვიდეოში, რომ არ გაიწებროს ძალიან ვიდეო მაინც. ნუ ეხლა 12 წუთიანი ვიდეო გამოვიდა რა. კი, კი. შეიძლება მეთიც გამოვიდეს, იმიტომ რომ აქ წყალი უნდა ჩავასხათ რაღაცა. წყალისა ასვლა, ტვინის ჭამა იქნება ეხლათო. ესე ამ ჩავასხა. რა გაინტერესებს იმ წრეში? არა, წყალის როდის დაამთავრებ ჩასხმას. ვიცი, მარიამ, უბრალოდ ყველა ბლოკზე, ანუ ყველა ბლოკზე წყალი უნდა დაასხა. ყველა ბლოკზე არ უნდა წყალი. რა ვიცი, მე ეგრე ვაკეთებ და მთლიანად გუნდში ყველაფერი შემტევება. არა, მე ცხვინიანად ვაკეთებ ამას. ოპა, ცოპა, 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 ცოპა. აგი. რა? ოპა, ცოპა, ცოპა, ცოპა. ესეც ესე მეგობრებო. გაგიბრუნდებით რომ ამოვაშენებ. ესეც ესე ვაგრძელებთ ვიდეოს, ამოვაშენეთ. ოპა, ეხლა წყალი ძალიან დიდი გვინდა. ყანია ვარ. მანდ არ არის წყალი, აი აქ არის. ვიცი. არა, არა. მოდი ცოტა. აი აქ არის. არა. ესე. რა კიდევ რა გინდა? კიდე რამე რო თუ არის. არა, ეს კიდევ აღარაფერი არ არის. აი ეხლა ავალ. ამ გესმის. იგა დავუბრუნდე რა. ერთი გავაკეთე. ანუ ზემოდან ჩამოასხით რომ მან მე ამას ვეუბნები. მარი, მე ვეუბნები რომ ზემოდან ჩამოასხე. ეგრე უფრო კარგი იქნება და უფრო მაგრა გამოვა. ჩემ არც ესე უფრო უკეთესია. დაიბარა, მაგრამ ცოტა რჩება რა. არა უჭირს მე ჩემი ამას კიდე ზემოდან რო გადაავლი, კიდე კარგად იქნება. ეხლა წაიღო, აი. აი ეს არის აუზი, აი მე ვნახე. აი მარიამ, მე ამას ვამბობ. ეს ასე. თვითონ გასწორდა. არა შენ. არ გასწორდებოდა. ესეც. აუ, ესე მაგარია, ვერაფერს არ გამოჩნდა რა. მოდი ახლა გავამშვიდობოთ ყავს. მოსე და ერთი წამით რაღაც დეტალი არის და მოდი ამას გადმოვდგამ ერთი რომ ცუდად და ულამაზოდ არ გამოიყურებოდეს. მიწათი? მიწას ვერ აიღებ. მიწას ავიღებ როგორ არა. არ იქნება აქ. არის. სად? აი. დაგვანჯარები. ვაჯობ, ესეც ესე რომ ლამაზად იყოს. მეგობრებო, მოგივათ ეხლა ჩვენი ახალი ვიდეო. რა თქმა უნდა, თუ არხი გაქვთ გამოწერილი რა. დიახ. ესეც ესე ეხლა ჩავიდეთ ძირს. კიბები აუცილებელია. ესეც ასე კიბების გაკვეთა. მაგრამ უყურე, ქვემოთ ჩაიხედე და კიბეების რომ წყალში არის უყურე. ეხლა გავაკეთებთ გადმოსახტომს და ოპაც, გადმოსახტომი, ოპაც. ადი ზემოთ, კიდე ძალიან დიდიდან გააკეთე, მარი, ძალიან დიდიდან. უი, მარიამ, რაღაცა მოვიფიქრე. უყურე, ერთი პატარა რომ იყოს, საშუალო რომ იყოს ერთი. აი მეც აღარ გავაკეთებ. აი ეგრე. ეხლა კიბეები დავაყენოთ ისე რომ აქეთაც გადავიდეთ რა. ესე და ესე. არა, ეგრე არა, მარიამ. უნდა აი მე როგორ გაჭირა? მკვდრად გაჭირა. ახ მარიამ, კიდე მაგაზე კარგი აზრი მქონდა, მაგრამ ესე როგორაც გინდა ისე გააკეთე. რა არის ეგ? აუ, ეგრე აფრინდი და ისე გააკეთე რა. აჰა, კიდე კაი. ესე გადმოხვდებით ახლა მეგობრებო და დაგემშვიდობებით.